რატო ვერ შეძენს, მაგ ვიდეო გადაღება პირაიშვირების დროს აღნიშნული საგამოძიებო ჩატარდა ავტომობილში. მიმართული ჰქონდათ სასამართლო და სასამართლოს განჩინებაში დასაბუთებულად არის აღწერილი გარემოებები, თუ რატო არ დააკმაყოფილეს ვიდეო ჩანაწერების გამოთხოვა, ასევე დაცვის მხარის ეს პოზიცია არ უნდა იქნეს გაზიარებული, ვინაიდან ფიზიკურად იქ ასახული არ იქნება არაფერი, რადგან თავად ბრალდება, ერთ გეტყვით ეხლა, თავად ბრალდებულები განმარტებენ, რომ მათი ჩხრეკა ჩატარდა ავტომობილში. რაც შეეხება მიზანშეწონილობას ამ კამერების, თვლი რომ ვინაიდან პირები, რომლებიც მონაწილეობდნენ საგამოძიებო მოქმედებისას, მათ შორის ნეიტრალური პირები, ადასტურებენ საგამოძიებო მოქმედების აუთენტურობას და საგამოძიებო მოქმედება ჩატარდა ავტომობილში, ასევე დაცვის მხარე სათანადო დოკუმენტი არ აქვს, რომლითაც დაადასტურებდა, რომ რაიმე საინტერესოა ასახული რომელიმე კონკრეტულ ობიექტზე, უბრალოდ სიტყვიერად გამოდიან და აცხადებენ ამას. ვიდეოები დაადასტურებდა მტკიცებულებათა ფალსიფიკაციის ფაქტს და ოქმების გაყალბების ფაქტს, იმიტომ რომ ამ ვიდეოზე ჩანს დრო და ეს დრო არასწორად არის მითითებული, ტყუილი დრო არის მითითებული ოქმებში ყველგან აბსოლუტურად და ასევე იყო შესაძლებლობა იმის, რომ პირდაპირ მტკიცებულების ფალსიფიკაციის კადრებიც ყოფილიყო გამოთხოვილი. დაცვის მხარის ბუნებიდან გამომდინარე ცდილობს გაენეიტრალოს ბრალდების მხარის მიერ მოპოვებული მტკიცებულებები, ვინაიდან სამართლის საქმეში წარმოდგენილია ნეიტრალური პირი თარჯიმნის სახით, ცდილობენ მის დისკრედიტაციას. რაც ეხება საცხოვრებელი სახლის მესაკუთრეს, მისი დაკითხვა მოხდება სასამართლოში, არა მხოლოდ მისი, არამედ თარჯიმნის. თარჯიმანი არ არის ნამდვილად ნეიტრალური მოწმე, რამდენიმე მიზეზის გამო. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ თარჯიმანი არის შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრაქტით დაქირავებული პირი. ის არის ხელშეკრულებით დაქირავებული პირი, რომელიც ანაზღაურებას იღებს სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ამ პროცედურაში მონაწილეობისთვის. ამასთან თარჯიმანი ხალხი თავადზე თავად გამოირჩეოდა აგრესიით დაკავებულების მიმართ, თარგმნის ნაცვლად მათ ლანძღავდა აქციებში მონაწილეობის გამო, ეუბნებოდა რომ თავიანთ ქვეყანაში დატეულიყვნენ და საქართველოში რას ჩამოიცვინენ აქციებზე და ბუნებრივია ეს ნეიტრალური მოწმე არ არის. ნეიტრალური მოწმე არის ადამიანი, რომელიც ანაზღაურებას არ იღებს ჟსს-გან და ფინანსურად არ არის დამოკიდებული მათზე და მის შემოსავლის წყარო არ არის მიბმული სახელმწიფო კონტრაქტზე, ხო? ამიტომ ბუნებრივია თარჯიმანი ვერაფერი ნეიტრალური მოწმე ვერ იქნება. ამ სიტუაციაში, სადაც ისინი ყოფილდნენ, არც ნეიტრალური მოწმის პრობლემა არ არსებობდა საერთოდ. იმყოფებოდნენ ქუჩაში 6 საათზე, სადაც გამავლების დეფიციტი ნამდვილად არ იყო. არ მიიწვიეს არც ერთი მოწმე, არც ერთი გამვლელი, როცა შეეძლოთ და მოწმეების პრობლემა არ იყო. არ ასახეს ეს ყველაფერი არც ვიდეოკამერაზე და ჩაატარეს ჩხრეკა მხოლოდ თავიანთი თანამშრომლების გარემოცვაში, ბუნებრივია ჩადების თვალსაზრისით. საცხოვრებლის სახლის ჩრეკის დროს აღმოჩენილია ელექტროსასწორი, რომლის ზედაპირზე აღმოჩნდა ნარკოტიკული საშუალების კვალი, სწორედ იმ ნარკოტიკული საშუალების, რომელიც ამოღებული იქნა მათი პირადი ჩრეკის დროს, ასევე იგივე სახეობის ნარკოტიკული საშუალება იქნა ამოღებული მათ საცხოვრებლის სახლის ჩრეკის დროს, ასევე ამოღებული იქნა არაერთი ეგრეთ წოდებული ზიფშესაკრავი, რომელსაც იყენებენ ნარკოტიკული საშუალების დასაფასოებლად. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ეს არის პროკურატურის და პოლიციის მიერ აპრობირებული ცნობილი მეთოდი, როცა უნდათ ვინმესთვის ნარკოტიკის ჩადება იმგვარად, რომ გასაღება დაბრალდეს მას და არა მხოლოდ პირადი სარგებლობისთვის ქონა, ამ შემთხვევაში ნარკოტიკთან ერთად ყოველთვის უდებენ ხოლმე პატარა სასწორს, რომელსაც ამბობენ, რომ აი ამას იყენებთ და შესაფუთად და ასაწორად. როგორც შესავალ სიტყვაში აღვნიშნე, რიგი გარემოებები მიუთითებს მათი მხრიდან ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის მიზანზე, როგორც არის გასაღება. ამ მიმართულებით კიდევ შესაძლოა ბრალი დაუმძიმდეს და მუშაობს, თუ შეწყდა და უბრალოდ შინაგანი რწმენის გამო არა, შინაგანი რწმენა არა. ნახეთ, ვინაიდან სამართლის საქმეზე გამოძიება ამოიწურა და წარმოადგინეს სამართლის საქმე იმ მოცემულობით, რა მოცემულობითაც წარმოდგენილია, შესავალ სიტყვაზე სრულად განვაცხადეთ, რომ მათ ბრალი გასაღების არ ედებათ. მათ ბრალი ედებათ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისთვის ჩადენი წინასწარი ჯგუფის მიერ. ეპიზოდი ვერ დადგინდება, იმიტომ რომ როგორც უკვე აღვნიშნე, ვერც ერთ იმ ექსპერტიზაზე, რაც არის დანიშნული პროკურატურის მხრიდან, მსგავსი გარემოება ვერ დადგინდება. ექსპერტიზები დანიშნული არის მათ შორის მობილურ ტელეფონებზე, კომუნიკაციებზე. მე იმიტომ პროკურორი გახდა დღეს უძუბული, ეთქვა, რომ არა, თურმე ამოღებას არ ვედავებით რეალიზაციასო, უბრალოდ მიიღოს სასამართლო მხედველობაში, რომ ბევრი ქონდათ, ხო?